და ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებს ახალი გუბერნატორები ჰყავთ. საქართველოს პრეზიდენტის სპიკერის განცხადებით სამცხე-ჯავახეთის რწმუნებულის პოსტზე ლაშა, ჭკადუა, ივანე, წიკლაურმა შეცვალა. შიდა ქართლის გუბერნატორის თანამდებობას კი პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე სულხან სიბაშვილი დაიკავებს. სამცხე-ჯავახეთის ყოფილი გუბერნატორი საქმიანობას დასაქმების სამინისტროში მინისტრის მოადგილედ განაგრძობს, სადაც მთავრობის ახალი ეკონომიკური პროგრამის ფარგლებში უკვე იწყება დასაქმების 3000-მდე აგენტის ტრენინგის პროცესი. გადამზადებული აგენტები მალე ქვეყნის 25 ქალაქსა და რაიონში სამუშაოს მსურველთა აღრიცხვა შეუდგებიან. მოპოვებული ინფორმაცია ელექტრონული ბაზის სახით სამუშაოს მაძიებელთა მართვის ცენტრში შევა. უმუშევართა რეესტრის აღრიცხვის პროცესი 25 ნოემბრამდე დასტას. დღესვე პრეზიდენტის პრესპიკერმა მოქალაქეთა სამედიცინო დაზღვევის პროგრამის მოსამზადებელი სამუშაოების შესახებაც ისაუბრა. Пенсионерთა ის ნაწილი, რომელიც პენსიას იღებს ლიბერტი ბანკში, პოლის პენსიასთან ერთად აიღებს. ნაწილი, ვისთანაც პენსია სახში მიქონდათ, ლიბერტი ბანკის მეშვეობით ამ პოლის მიიღებს უკვე სახში. ასეთვე მომსახურება ექნება იმ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, რომლებიც მომსახურების ამ ფორმით სარგებლობს, და შეეხებათ ბავშვებსა და სტუდენტებს, ისინი პოლისებს უკვე საქართველოს პოსტის მეშვეობით მიიღებენ რეგისტრაციის მისამართის მიხედვით. ოკუპირებულ ტერიტორიებზე რეგისტრირებული მოქალაქეები, რომლებიც პენსიას არ იღებენ, დაზღვევის პოლის მიიღებენ სოციალური მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ რაიონულ სერვის ცენტრში.